მოგესალმებით. ვაგრძელებთ სასწავლო კურსს სახელმწიფო შესყიდვებში. მე გახლავართ ირაკლი გოლითიანი, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს გამარტივებული შესყიდვების შეთანხმების სამსახურის უფროსი და იმავდროულად სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონის საფუძველზე შექმნილი დავების განხილვის საბჭოს წევრი. დღევანდელი თემა, რომელზეც მე ვისაუბრებ, შეეხება სახელმწიფო შესყიდვების ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორიც არის დავების განხილვა დავების განხილვის საბჭოში. ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის საბჭოს მნიშვნელობა, საბჭოში საჩივრის წარმოდგენის წესი, საბჭოში საჩივრის განხილვის საფუძვლების წარმოდგენის წესი და საფუძვლები, თუ რა ტიპის გადაწყვეტილებებს იღებს საბჭო და რა პროცედურების დაცვით უნდა იქნეს საჩივრები წარმოდგენილი. სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონის საფუძველზე შექმნილი დავების საბჭო ფუნქციონირებს 2010 წლის შემდეგ. ამ ხნის განმავლობაში საბჭომ განიცადა რეფორმები, დაიხვეწა კანონმდებლობა და განხორციელდა სისტემური რეფორმები, რომელიც ხელს უწყობს საბჭოს ეფექტიან ფუნქციონირებას. საკითხი მნიშვნელოვანია როგორც სახელმწიფო შემსრულებელი ორგანიზაციებისთვის, ასევე სახელმწიფო შესყიდვებში ჩართული ბიზნეს სუბიექტებისთვის, რამდენადაც საბჭოს წარმოადგენს სწორედ ეფექტური ინსტრუმენტ მათ ხელში, რომ მათ დაიცვან თავიანთი კანონიერი ინტერესი და უფლებები. შესავალში აუცილებლად უნდა განმარტოთ, თუ რა არის საბჭო, რა საფუძვლებს ემყარება მისი ფუნქციონირება, რა მიზნები და ამოცანები გააჩნია მას და როგორ შეუძლიათ ბიზნეს სუბიექტებს ისარგებლონ საბჭოში გასაჩივრების უფლებით. საბჭო არის კანონის საფუძველზე შექმნილი მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც თავის საქმიანობის განხორციელებისას არ ექვემდებარება არც ერთ ორგანოს და თანამდებობის პირს. საბჭოს ეს განმარტება გამომდინარეობს სახელმწიფო შესყიდვების კანონიდან და იმ კანონქვემდებარე აქტებიდან, რომელიც წაწესრიგებს მუქ ფუნქციონირებას. სწორედ ნორმატიული საფუძველი არის ის ერთ-ერთი მყარი საფუძველი, რომელიც განაპირობებს საბჭოს დამოუკიდებლობას და მიუკერძოებლობას. საბჭო, რომელიც თავის ხრივ წარმოადგენს გარკვეულად კვაზი სასამართლო ორგანოს, თავის საქმიანობაში არის დამოუკიდებელი და მაქსიმალურად ცდილობს, რომ ობიექტური ჭეშმარიტება დაადგინოს თითოეულ საჩივართან მიმართებას. შესაბამისად, ამ მიმართულებით მისი დამოუკიდებლობა, როგორც ინსტიტუციური, ასევე საკანონმდებლო კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ეს საკანონმდებლო ნორმები განსაზღვრავენ მის დამოუკიდებლობას და თუ ჩავხედავთ კანონის ამ განმარტებას, აი სწორედ იქ არის მითითებული, თუ რა საფუძვნება და რა პრინციპებზე დაყრდნობით ფუნქციონირებს დავების საბჭო. შემდეგ მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც აღნიშნეს, საბჭო ფუნქციონირებს 2010 წლიდან და შესაბამისად ძალიან დიდი პრაქტიკა დაგროვდა ამ ხნის განმავლობაში. ჩვენ თუ შევხედავთ ინფოგრაფიკაზე და მოცემულ ცხრილს, ნახავთ, რომ 2011 წლიდან დინამიურად იზრდება საბჭოში წარმოადგენილი საჩივრების რაოდენობა და შესაბამისად აი აქ მოცემულია ციფრობრივი მაჩვენებელი. რას ნიშნავს ეს და რაზე მიუთითებს ყოველივე? საბჭოს ეფექტიანი ფუნქციონირება სწორედ განსაზღვრავს იმას, რომ იზრდება საჩივრების რაოდენობა და ბიზნეს სუბიექტების დობა, რომლებიც საბჭოს როგორც ეფექტურ ინსტრუმენტს იყენებენ თავიანთი უფლებების და ინტერესების დასაცავად. შესაბამისად, ხედავთ, თუ გასაჩერების კონკრეტული ციფრებში გამოხატული მაჩვენებლების არის აი ამის მკიცება და დადასტურება. შესაბამისად, გაზრდილი საჩერების რაოდენობა არ ნიშნავს სალსახად რაიმე გაუარესებულ სიტუაციას ამ მიმართულებით, პირიქით აქ ჩვენ ამის დასაბუთება სალსახად არის ის, რომ ბიზნესი უფრო და უფრო ერკვევა და უფრო აქტიურად იცავს თავიანთ უფლებებს და კანონიერ ინტერესებს, იზრდება მათი კვალიფიკაციაც, იზრდება მათი ცოდნა სამმართველოები და შესაბამისად იზრდება საბჭოს დატვირთვა საჩირების მიმართულებით. საბჭოს შემადგენლობა მნიშვნელოვანი არის, თავშივე ვისაუბროთ, თუ როგორ კომპლექტდება საბჭო და რა შემადგენლობით განიხილავს იგი საჩივრებს. აქ ყურადღებას გავამახვილებ ერთ მნიშვნელოვან გარემოებაზე. ევროკავშირის დირექტივებით ადგენილი მონეტარული ზღვრებამდე და ზღვრების ზევით განსხვავებული დაკომპლექტების წესი არსებობს. ევროკავშირის მონეტარული ზღვრები ადგენს განსხვავებულ მონეტარულ ზღვრებს საქონლისა და მომსახურების და სამუშაოს მიმართ და ეს ცალკე საქონლის და მომსახურების შემთხვევაში არის დაახლოებით 133000 ევრო ეკვივალენტი ლარებში, ხოლო სამუშაოს შემთხვევაში 5.5 მილიონი ევრო. შესაბამისად, ამ მონეტარული ზღვრების ზევით საბჭოს დაკომპლექტების წესი არის განსხვავებული, მონეტარული ზღვრების ქვევით არის განსხვავებული. პირველ რიგში ყურადღებას გავამახვილებ მონეტარული ზღვრების ქვევით საბჭოს დაკომპლექტების წესზე. ამ შემთხვევაში საბჭო შედგება 6 წევრისაგან და ეს
ექვსი წევრი დაკომპლექტებული არის პარიტეტულ საწყისებზე. სამი წევრი წარმოდგენილი არის სახელმწიფო შეზღუდვების სააგენტოს მხრიდან და ერთ შემთხვევაში ამ შემთხვევაში საბჭოს ხელმძღვანელობს სააგენტოს თავმჯდომარე, რომელიც თავად განსაზღვრავს საბჭოს დარჩენილი ორი წევრის შემადგენლობას სააგენტოს მხრიდან, ხოლო დარჩენილი სამი წევრი კომპლექტდება არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, რომლებიც თავად ახდენენ წევრების დასახელებას და არჩევას. ამ შემთხვევაში მათი არჩევის და მათი კონკრეტული კანდიდატების განსაზღვრის წესში სააგენტო არ ერევა. ამ შემთხვევაში სააგენტოს ფუნქცია არის მხოლოდ ორგანიზაციული და უზრუნველყოფს ტექნიკურ საკითხებს და საარჩევნო პროცესის წარმართვას. დარჩენილი ნაწილი არასამთავრობო ორგანიზაციების წევრების არჩევა წარმოადგენს მხოლოდ მათ პრეროგატივას. რას ისახავს ეს მიზნად? მთავარი და ამოსავალი წერტილი, როგორც სახელმწიფო შესყიდვების სხვა ძირეული პრინციპების და ინსტრუმენტების, ეს არის გამჭვირვალობა და სწორედ აი ამ პარიტეტულ საწყისებზე დაკომპლექტებული საბჭო და არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობა ამ საბჭოში არის სწორედ ერთ-ერთი განმაპირობები იმ მაღალი გამჭვირვალობის და ხელმისაწვდომობის, რომელსაც უზრუნველყოფს დღევანდელი კანონმდებლობა. არასამთავრობო ორგანიზაციები თავად აკომპლექტებენ საბჭოს და თავად განსაზღვრავენ იმ კანდიდატებს და ახდენენ კენჭისყრით მათ არჩევას, რომლებიც უშუალოდ უკვე არასამოქალაქო სექტორის ინტერესების დაცვას ახორციელებს სახელმწიფო შეზღუდვების დავების განხილვის საბჭოში. მნიშვნელოვანია ასევე საბჭოს შემადგენლობა მონეტარული ზღვრების ზევით. ამ შემთხვევაში 2018 წელს განხორციელებული ცვლილებების შედეგად განისაზღვრა საბჭოს დაკომპლექტების ახალი წესი, რომელიც შემდეგნაირად კომპლექტდება. ამ შემთხვევაში სააგენტოს წარმოადგენს ასევე სამი წარმომადგენელის კოტა ასევე ხელმისაწვდომი არის არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, ხოლო საბჭოში წარმოადგენილი არის 4 დამატებით სხვადასხვა ორგანიზაციის წევრი. მათ შორის არის ბიზნეს ომბუდსმენი, რომელიც თავისი კომპეტენციის ფუნქციის ფარგლებში იცავს ბიზნესის ინტერესებს და წარმოადგენს ბიზნესის ინტერესებს საბჭოში. ასევე არის სავაჭრო-სამრეწველო პალატა წარმოადგენელი და მათი წარმოადგენელი და სავაჭრო-სამრეწველო პალატა არის სწორედ ის ორგანიზაცია, რომელიც უშუალოდ ყოველდღიურ კავშირში არის სხვადასხვა ბიზნეს სუბიექტებთან, სხვადასხვა ბიზნეს ასოციაციებთან და ამ მიმართულებით ასევე მათი ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი დავების განხილვის პროცესში. საბჭოში წარმოადგენელი არის ასევე კონკურენციის სააგენტოს წარმოადგენელი და ამ შემთხვევაში კონკურენციის სააგენტო და კონკურენციის კანონი, რომელიც მნიშვნელოვან ხელს უწყობს კონკურენციის დაცვას, ჯანსაღი კონკურენციის ხელშეწყობას, ამ მიმართულებით მათი წარმოადგენლის ყოფნა სააგენტოს კიდევ უფრო მეტ ეფექტიანობას ძენს და საბჭოში ასევე წარმოადგენელი არის აკადემიური წრეების წარმოადგენელები და ამ შემთხვევაში აკადემიური წრეების წარმოადგენლის არჩევაც და კანდიდატურის დასახელებაც ხდება სწორედ აკადემიური წრეებიდან. შესაბამისად, საბჭოს ეს ფართო სპექტრი, ფართო წარმომადგენლობა უზრუნველყოფს პროცესის მაქსიმალურ გამჭვირვალობას და ბევრი დაინტერესებული პირის ჩართვას ამ პროცესში, რომლებიც თავის მხრივ კიდევ უფრო ზრდიან საბჭოს მიუკერძოებულობის და დამოუკიდებლობის ხარისხს. საბჭოს და თავმჯდომარეს არჩევის წესი განისაზღვრება საბჭოს პირველი ბრძანებით და შესაბამისად საბჭოს თავმჯდომარე ამ შემთხვევაში აირჩევა 1 წლის ვადით, რომელსაც ირჩევენ ფარული კენჭისყრით საბჭოს წევრები. დღევანდელი მდგომარეობით კონკურენციის სააგენტოს წარმომადგენელი ხელმძღვანელობს ამ დავების განხილვის საბჭოს. მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც აუცილებლად უნდა აღხსენოთ, არის თუ რას განიხილავს დავების განხილვის საბჭო. დავების განხილვის საბჭოს საბჭო განიხილავს სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობიდან წარმოქმნილ დავებს, ასევე საბჭოს კომპეტენციას განეკუთვნება კერძო და საჯარო თანამშრომლობის შესახებ საქართველოს კანონიდან გამომდინარე წარმოშობილი დავების განხილვა. სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობიდან წარმოშობილი დავების განხილვა სწორედ არის ის ძირითადი საქმიანობა, რომელსაც საბჭო ეწევა. ამ შემთხვევაში საბჭო განიხილავს იმ კონკრეტულ დავებს, რომელიც გამომდინარეობს სატენდერო და საკონკურსო პირობებიდან, თუ სატენდერო საკონკურსო კომისიის გადაწყვეტილებებიდან, თუ ქმედებებიდან. შესაბამისად, ამაზეც აუცილებლად დეტალურად შემდეგ პრეზიდენტის შემდეგი სლაიდზე არის მითითებული და ვისაუბრებთ. ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელზეც თქვენ ყურადღებას გავამახვილებ, ეს არის ელექტრონული მოდული და ის ინსტრუმენტი, რომელიც საშუალებითაც საბჭოში ხდება საჩივრის წარმოდგენა.
სახელმწიფო შეწყვეტების ერთიანი ელექტრონული სისტემა, რომელიც თავის მხრივ ერთ-ერთი უნიკალური არის განვითარებული ქვეყნების მასშტაბითაც კი, დაინტერესებულ პირებს აძლევს შესაძლებლობას, რომ მარტივად ერთიანი ელექტრონული მოდულის გამოყენებით წარმოადგინონ საჩივარი. რას გულისხმობს ეს? ეს გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ შეწყვეტებში მონაწილეობის სურვილ პირს აქვს შესაძლებლობა, რომ მარტივად ელექტრონული მოდულის შესაბამის ველების შევსებით, რომელიც მოცემული არის სისტემაში, წარმოადგინონ საჩივარი და შესაბამისად ზედმეტი ბიუროკრატია ტიული პროცედურების და დანახარჯების გარეშე განახორციელოს ეს პროცედურა. ამ შემთხვევაში საბჭოს ელექტრონული დავების ელექტრონული მოდელი აძლევს შესაძლებლობას მხარეებს, რომ კონკრეტული ველების შევსებით და ეს არის ძალიან მარტივი, შესაბამისად მათი შევსების ინსტრუქციაც ასევე მითითებული არის სახელმწიფო შეწყვეტების სააგენტოს ვებგვერდზე, აი ამ ველების შევსებით შევსების შემდეგ წარმოადგინოს საჩივარი. ძირითადი კითხვები, რომლებზეც პასუხი უნდა გაიცეს, ეს არის ის სამართლების საფუძველი, ფაქტობრივი გარემოებები, თუ რას ხდის მხარე სადავოდ და შესაბამისად აი ამ რამდენიმე მარტივი ველის შევსების შემდეგ სწორედ ხდება საბჭოში საჩივრის წარმოდგენა. და აქაც აღსანიშნავია ის გარემოება, რომ ნებისმიერი დოკუმენტით მტკიცებულება ასევე, რომელიც თან ერთვის საჩივას, წარმოდგენილი იქნება საბჭოში და სწორედ საბჭო უზრუნველყოფს იმას, რომ ყველა დოკუმენტი იყოს გამჭვირვალე და ნებისმიერ დაინტერესებულ პირსათვის ხელმისაწვდომი ელექტრონული მოდულის გარეთ არ ხდება რაიმე ინფორმაციის წარმოდგენა ან გაცვლა. შესაბამისად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომ მაქსიმალურად იქნეს უზრუნველყოფილი პროცესის საჯაროება. ასე მნიშვნელოვანი გარემოება არის ის, რომ საბჭოს აპარატი საჩივრის განხილვასთან დაკავშირებულ ნებისმიერ შეტყობინებას აგზავნის ელექტრონული მოდულის მეშვეობით, რაც იცვლება შესაბამისი პირისთვის შეტყობინების ან ინფორმაციის ჩაბარებად. რა საჩივდება კონკრეტულად უკვე დავების საბჭოში? როგორც უკვე აღნიშნე, საბჭოში საჩივდება კონკურსი და ეს არის ელექტრონული კონკურსი, რომელიც დამტკიცებული არის სააგენტოს თავმჯდომარის ბრძანებით, როგორც ჩვენ ცნობილია, და ასევე ელექტრონული ტენდერი, ვის შეუძლია გასაჩივრება. გასაჩივრების უფლება აქ შესყიდვებში მონაწილეობის მსურველ ან პრეტენდენტ პირებს. შესყიდვებში მონაწილეობის მსურველი არის ნებისმიერი პირი, რომელიც ასეთი მიზნისთვის დარეგისტრდება შეწყვეტების ელექტრონულ სისტემაში და ამხოლოდ ამის შემდეგ ეძლევა შესაძლებლობა, რომ წარმოადგინოს საჩივარი. ხოლო პრეტენდენტი არის პირი, რომელიც უშუალოდ იღებს მონაწილეობას ტენდერში და მისი შესაძლებელია შეილახოს მისი უფლება ან კანონიერი ინტერესი. ასეთ შემთხვევაში პრეტენდენტ მონაწილეობის სურვილ პირს აქვს შესაძლებლობა, რომ გაასაჩივროს საკონკურსო სატენდერო პროცედურა და სატენდერო პირობა, თუ ის თვლის, რომ ასეთი პირობა არის შემზღუდავი ან დისკრიმინაციული, ხოლო პრეტენდენტს უფლება აქვს გაასაჩივროს როგორც პირობა, ასევე მის შეჩერჩევა, შეფასება და მის კომისიის, სატენდერო კომისიის მიერ მის მიმართ მიღებული გადაწყვეტილება. მნიშვნელოვანი საკითხი ეხება საფასურს და დავების საბჭოში საჩივრის წარმოდგენისთვის ადგენილი არის საფასური, რომელიც განისაზღვრება შეწყვეტის ობიექტის ღირებულების 2%-ით, არანაკლებ 100 და არაუმეტეს 500 ლარისა, და ეს არ არის ის მაღალი საფასური, რომელიც შეიძლება დაბრკოლება შეუქმნას დაინტერესებულ პირებს, რომ მათ წარმოადგინონ საბჭოში თავიანთი საჩივარი. მნიშვნელოვანი გარემოება ასევე, რომელზეც მინდა ყურადღება გამოხილოს, ეხება საფასურის დაბრუნების წესს. საბჭო ერთადერთ შემთხვევაში არაბრუნებს საფასურს, თუ არ მოხდა საჩივრის დაკმაყოფილება. ან სხვა ყველა შემთხვევაში გადახდილი საფასური მიემართება სახელმწიფო ბიუჯეტში. შემდეგი გარემოება, რომელზეც მე მინდა თქვენი ყურადღება გამოხილო, ეს არის საჩივრის წარმოდგენის ვადა. საჩივრის წარმოდგენას ყველა შემთხვევაში გააჩნია თავისი საკანონმდებლო და განსხვავებული ვადები. მე მაგალითად ორ მნიშვნელოვან ვადაზე გამოხილებ ყურადღებას, იმ გარემოებას, რომელიც ყველაზე ხშირად საჩივდება, ეს არის სატენდერო საკონკურსო კომისიის გადაწყვეტილება და ასევე სატენდერო პირობა ან სატენდერო განცხადება. ასეთ შემთხვევაში სატენდერო საკონკურსო კომისიის გადაწყვეტილება საჩივდება 5 კალენდარული დღის ვადაში, ხოლო სატენდერო პირობა საჩივდება ტენდერისთვის და კონკურსისთვის სტატუსის წინადადების მიღება დასრულებულია მინიჭებამდე და ხელშეკრულების დადებამდე. მნიშვნელოვანია ის გარემოება, რომ საჩივრის წარმოდგენა უნდა მოხდეს აუცილებლად ხელშეკრულების დადებამდე. შემდეგი საკითხი, რომელზეც მე ვისაუბრებ, შეეხება საჩივრის დასაშვება ცნობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცედურული საკითხი, რომელიც მხარეებმა აუცილებლად უნდა დაიცვან. საჩივრის წარმოდგენის შემდეგ დავების განხილვის საბჭოს აპარატი
ახდენს მის ფორმალურ შესაბამისობის შესწავლას. საბჭოს აპარატი ასეთ შემთხვევაში არ შედის საჩივრის შინაარსში, არამედ ის ამოწმებს მის კანონიერებას, თუ რამდენად კანონის და პროცედურების დასვით იქნა იგი წარმოდგენილი და შესაბამისად იღებს გადაწყვეტილებას საჩივრის დასაშვებად ან დაუშვებელ ცნობის შესახებ. ასეთ შემთხვევაში საბჭოს აპარატს აქვს უფლება, რომ ერთი სამუშაო დღის ოდაში განიხილოს ეს საკითხი, თუ რაიმე საკითხი ამ შემთხვევაში საჭიროებს დაზუსტებას, იგი მიმართავს საჩივრის წარმომადგენელ პირს დაზუსტების მოთხოვნით და აძლევს ერთ სამუშაო დღეს საჩივრის დასაზუსტებლად და იმ ხარვის ამას აღმოსამხრებლად, რის გამოც ეს დადგინდა, შესაბამისად საჩივრის აღმოფხვრის შემდეგ საბჭოს აპარატი საჩივარ ცნობს დასაშვებად. საჩივრის დაუშვებლად ცნობის შემთხვევაში საბჭო შესაბამის ველში ატურთავს გადაწყვეტილება საჩივრის დაუშვებლად ცნობის შესახებ, რომელიც კანონმდებლობით დადგენილი წესით საჩივრდება სასამართლოში. ნიშნელოვანი ინსტრუმენტი, რომელიც დავების საბჭოს საჩივრის განხილვის დროს გააჩნია, ეს არის პროცედურების შეჩერების მექანიზმი, ან რას გულისხმობს ეს? საჩივრის დასაშვებად ცნობისთანავე ჩერდება ყველა სატენდერო პროცედურა, რომელიც დასაშვებად ცნობის ეტაპზე იქნა გასაჩივრებული. შესაბამისად, ასეთ შემთხვევაში ვადის დინება ჩირდება როგორც შემსწრული ორგანიზაციისთვის, ასევე საჩივრის წარმომადგენელი პირისათვის, თუ სხვა დაინტერესებული პირისათვის. შემსწრული ორგანიზაცია ვალდებულია დაელოდოს საბჭოს გადაწყვეტილებას და მხოლოდ საბჭოს გადაწყვეტილების შემდეგ მისი სამოტივაციო და სარეზოლუციო ნაწილის გათვალისწინებით განაგრძო სატენდერო პროცედურები. ასეთ შემთხვევაში სწორედ საჩივრის პროცედურების შეჩერება, დაუყოვნებლივ შეჩერება აძლევს მხარეებს უფლებამოსილებას, რომ ეფექტიანად გამოიყენონ ეს საშუალება და მხოლოდ საჩივრის განხილვა არ მოხდეს რაიმე კონკრეტული შედეგის დადგომის გარეშე. ამ ეტაპზე უკვე შევეხებით უშუალოდ საჩივრის განხილვის პროცედურებს. საჩივრის დასაშვებად წარმოდგენის შემდგომ ინიშნება სხდომა, სადაც წარმოდგენილი არიან, რა თქმა უნდა, დაავების განხილვის საბჭოს წევრები, მომჩივანი ორგანიზაციის წარმომადგენელი, ან წარმომადგენლები და მინდობილი პირები, შემსწრული ორგანიზაციის წარმომადგენლები და დაინტერესებული პირები ასეთი არსებობის შემთხვევაში. მათ რეგლამენტით გათვალისწინებული წესით ეძლევათ შესაბამისი დრო თავიანთი პოზიციებისა და მტკიცებულების წარმოსადგენად და შესაბამისად აი ამ განხილვის შემდგომ და ფართო დისკუსიის შემდგომ საბჭო იღებს 10 სამუშაო დღის ოდაში იღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. საბჭოს სხდომები არის ღია, საჯარო და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს აქვს შესაძლებლობა, რომ მას დაესწროს. მხარეთა გამოუცხადებლობა არაფრკოლებს საბჭოს, რომ მან განიხილოს საჩივარი და მათი დასწრების გარეშე მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება. საბჭო გადაწყვეტილებას იღებს 10 სამუშაო დღის ვადაში, რაც შემიძლია გულწრფელად ვთქვა, რომ არის უპრეცედენტოდ მოკლე ვადა და სწორემი იმ ეფექტს, რომ საჩივრების განხილვა მოხდეს სწრაფად, ეფექტიანად და ამან მნიშვნელოვნად არ დააბრკოლოს სატენდერო პროცედურები და არ გამოიწვიოს მათი დროში გაჭენურება. შესაბამისად 10 სამუშაო დღის ვადაში საბჭო იღებს გადაწყვეტილებას, გადაწყვეტება მიიღება დამწერთა ხმების უმრავლესობით და გადაწყვეტილების ატვირთვა ხდება შესაბამისად კონკრეტულ საჩივროში მითითებულ ველში, რომელიც ღიაა და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია გაიცნოს მას. საჩივრის სამსჯოს გადაწყვეტილება შესაძლებელია კანონმდებლობით დადგენილ ვადაში, ერთ თვიან ვადაში გასაჩივდეს სასამართლოში. და აქაც მინდა, რომ მცირე სტატისტიკა მოუშველიო, საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების უდიდესი ნაწილი სასამართლოს მიერ რჩება ძალაში, რაც მიუთითებს იმ მაღალ სტანდარტზე, იმ ადმინისტრაციული წარმოების იმ მაღალ კვალიფიკაციაზე, რომელიც წარმოებითაც და გამოყენებითაც საბჭო ახდენს საკითხის შესწავლას და ამ მოკლე ვადაში სწორი და ეფექტიანი გადაწყვეტილების მიღებას. საბჭო იღებს სამი ტიპის გადაწყვეტილებას: საჩივრის სრულად დაკმაყოფილების შესახებ, საჩივრის სრულად არ დაკმაყოფილების შესახებ, ან საჩივრის ნაწილობრივ დაკმაყოფილების შესახებ. საჩივრის ნაწილობრივ დაკმაყოფილების შემთხვევაში საბჭო მიუთითებს შემსრულებელ ორგანიზაციას, რომ მან გამოიკვლიოს ის გარემოებები, რის გამოც საჩივარ დაკმაყოფილდა ნაწილობრივ, ჩაატაროს დამატებითი ადმინისტრაციული წარმოება, თუ ასეთი საჭიროა, საბჭოს გადაწყვეტილების სამოტივაციო ნაწილი გაითვალისწინოს და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღოს ახალი და უფრო სწორი და ზუსტი გადაწყვეტილება. ასეთი გადაწყვეტილების გასაჩივრების უფლებაც, რა თქმა უნდა, პრეტენდენტებს რჩება და ისინი ამ მექანიზმითაც აქტიურად სარგებლობენ.
ნაწილობრივ დაკმაყოფილების შემთხვევაში შემსრულებელი ორგანიზაცია ვალდებულია გადახედოს მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. საჩივი სრულად დაკმაყოფილების შემთხვევაში კომისია ვალდებულია სრულად აღასრულოს საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება და შესაბამისად გაითვალისწინოს ყველა ის მიმართულება, რომელიც ამ საჩივრით იქნება მიცემული. ამ შემთხვევაში გადაწყვეტილება შედგება 4 ნაწილისგან, შესავალი აღწერილობითი სამოტივაციო და სარეზოლუციო ნაწილი. სამოტივაციო ნაწილში მიეთითება ყველა ის გარემოება დეტალურად, თუ რის საფუძველზე იქნება მიღებული ასეთი ტიპის გადაწყვეტილება და რას ავალებს საბჭო შემსრულებელ ორგანიზაციას. საჩივრის არ დაკმაყოფილების შემთხვევაში შემსრულებელი ორგანიზაცია შეუფერხებლად აგრძელებს პროცედურებს და შესაბამისად ხდება მის მიერ მიღებული გადაწყვეტილების ძალაში დატოვება. როგორც აღნიშნეს, საბჭოს გადაწყვეტილება იტვირთება შესაბამის სვილში და არის ღია და საჯარო და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს აქვს შესაძლებლობა, რომ იმას გაიცნოს. ასევე პირს, რომლის საჩივარიც არ დაკმაყოფილდა, აქვს შესაძლებლობა, როგორც აღნიშნეს, სასამართლო წესით გასაჩივროს ის და შესაბამისად მაქსიმალურად უზრუნველყოფილ იქნას მათი კანონიერი ინტერესების დაცვა. 10 წლის განმავლობაში საბჭოს დაუგროვდა მნიშვნელოვანი გამოცდილება და დიდი პრაქტიკა, რომელიც მითითებული არის და განთავსებული არის სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე და ყველა დაინტერესებულ პირს აქვს შესაძლებლობა, რომ გაიცნოს ამ პრაქტიკას, გაიცნოს ის ძირითადი გადაწყვეტილებები, ძირითადი საკითხები, რომელიც აქტიურად საჩირდება და არის და ერთგვაროვანი და საჩირდება საბჭოში და ამის მიხედვით იხელმძღვანელოს. აღსანიშნავია, რომ დაავები საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შესრულება სავალდებულოა და მისი შეუსრულებლობა იწევს პასუხისგებლობას ადმინისტრაციულ სამართალდღოთა კოდექსის დადგენილი წესით, რაზეც შედგება შესაბამის სამართალდღოების ოქმი და კანონმდებლობით დადგენილი წესით ხდება მისი განხილვა და ამან შესაძლებელია გამოიწვიოს კომისიის წევრების დაჯარიმება შესაბამისი კანონით განსაზღვრული ოდენობით. ილუსტრაციისთვის მაქვს სურვილი, მაქვს გაჩვენოთ დაავები საბჭოს მოდული და მიუთითოთ, ნახოთ ის ძირითადი ველები, რომელსაც მხარეები იყენებენ. აი თქვენ ხედავთ, აი ეს არის სწორედ დაავები საბჭოს მოდული, სადაც მითითებულია შესაბამისი გრაფები, თუ საჩივრება მოვიძიოთ კონკრეტული ინფორმაცია, დაწყებული საჩივრის ნომერი, შესყიდვის ნომერი, მომრჩეული ორგანიზაცია, შემსრულებელი ორგანიზაციის დასახელება და კონკრეტული საფუძვლები, ასევე კლასიფიკატორის კოდები, შესყიდვის ობიექტის თუ მონაცემების მითითებით. შესაბამისად, სწორედ აი ამ ველის საშუალებით, რომელიც ღია და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, რომელიც მარტივად Facebook ავტორიზაციას გაივლის და შევა სისტემაში, აქვს შესაძლებლობა, რომ გაიცნოს ამ პერიოდის განმავლობაში წარმოდგენილ საჩივრებს და შესაბამისად ეს მოდული უზრუნველყოფს სწორედ სისტემის და საჩივრების მაქსიმალურად გამჭვირვალობას. დასასრულს მინდა აღვნიშნო, რომ საბჭოს დამოუკიდებლობის და ინსტიტუციური და საკანონმდებლო დამოუკიდებლობის გამტკიცების მიზნით დაგეგმილი არის ძალიან საინტერესო ცვლილებები, რომელიც უახლოეს პერიოდში განხორციელდება და რაც კიდევ ერთხელ და კიდევ მნიშვნელოვნად გააძლიერებს საბჭოს დამოუკიდებლობას, გააძლიერებს მისი მიუკერძოებობის ხარისხს და გაზრდის კვალიფიკაციას. ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტი ჩართულობით ექნება შესაძლებლობა ბიზნესს, რომ საბჭოს ინსტრუმენტის გამოყენებით შეზღუდულ ადებში ეფექტიანად დაიცვას თავიანთი კანონიერი ინტერესები. დიდი მადლობა.